მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. საქართველოს საარჩევნო კოდექსში შესული ცვლილებები და მოსალოდნელი საკონსტიტუციო ცვლილება. Ეს გახდა სადისკუსიო თემა, რომელზედაც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა საზოგადოების წევრებთან ერთად დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში იმსჯელეს. Სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან ერთად საქართველოს რეგიონებში მგვალ მაგიდას საარჩევნო კოდექსში შესულ და მოსალოდნელ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მართავს. ოზურგეთში აღნიშნული თემატიკის შეხვედრას დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში პოლიტიკური პარტიებისა და სამოქალაქო საზოგადოების აქტიური წევრები, მედიის წარმომადგენლები, ასევე რიგითი მოქალაქეები დაესწრნენ. თავდაპირველად დამსწრედ საარჩევნო კოდექსში შესული ცვლილებები წარუდგინეს და კამპანია ეშენ გეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებები გააცნეს. მსჯელობისა და დისკუსიის მომდევნო და აქტუალური თემა კი მოსალოდნელი საკონსტიტუციო ცვლილება გახლდათ. როგორც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები, ასევე ეშენ გეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ აღნიშნული ინიციატივა, რომელიც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს მოქალაქეებისთვის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლების მინიჭებას ითვალისწინებს, დაუშვებელია და ის უხეშად არღვევს საქართველოს სუვერენიტეტს, კონსტიტუციის მნიშვნელობას კი საფრთხის ქვეშ აყენებს. მართველი პარტიის წარმომადგენლები კი აღნიშნავენ, რომ მსგავსი საკონსტიტუციო ცვლილებები დემოკრატიის ხარისხი საქართველოში გაიზრდება. ესეც სახის შეხვედრები მართლაც მნიშვნელოვანია, მე მახსენდება თუ გინდა შეხვედრა, როდესაც საკონსტიტუციო ცვლილებაზე იყო საუბარი პარლამენტის წევრთა გაზრდასთან დაკავშირებით და ჩემი ღმერთმანი სწორედ ამ ასეთ სახის შეხვედრებმა არამარტო ოზურგეთში, არამედ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში და ქალაქებში გამოიღო ის შედეგი, რომ ის ცვლილება არ შევიდა მოგეხსენებათ კონსტიტუციაში. ჩვენმა ორგანიზაციამ ეშენ გეხება კამპანიის ფარგლებში გაავრცელა განცხადება, რომელიც ეხებოდა ამ ცვლილებას, ანუ ამ მოსალოდნელ ცვლილებას. ჩვენ ნეგატიურად ვაფასებთ, იმიტომ რომ ართულით, რომ ადამიანებზე ბორგების გამო უნდა შეიცვალოს კონსტიტუცია, ეს საფრთხეს უქმნის ქვეყნის სუვერენიტეტს და ამდენად თვლით, რომ ეს ცვლილება არ უნდა განხორციელდეს. უარყოფითად ვიმაჩნია კონსტიტუციის მიმართ მსგავსი დამოკიდებულება. ეს ხომ აშკარაა, რომ ერთ ადამიანზე მორგებული იქნება ეს ცვლილება, მას გარდამავალ დებულებაში მოიაზრებენ, იმ თავითვე ჩადებულია, რომ რამდენიმე ხნის შემდეგ ეს ისე უნდა შეიცვალოს და კანონმდებელი თვით გვეუბნება, რომ ფაქტობრივად ეს ერთ ადამიანზე მორგებულია. ჩვენ მხარს უჭერთ იმ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომლის შესახებაც აქ იყო საუბარი და ვთვლით, რომ ეს ცვლილებები უფრო ფართო ფენას მოიცავს, ანუ ადამიანების მეტნაწილს ექნება საშუალება, რომ ამ პროცესებში ჩაერთოს და გარდა ამისა ჩვენ თავაზობთ ოპოზიციას და საერთოდ ყველა დაინტერესებულ პირს ყველაზე უფრო დემოკრატიულ არჩევნებს, რომელიც დღემდე ჩატარებულა საქართველოში. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გერბის შემუშავების საკითხთან დაკავშირებით დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ისტორიკოსები და მხატვრები შეიკრიბნენ. საკითხზე, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გერბის შემუშავებას ეხება, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მხატვრებმა, ისტორიკოსებმა და საზოგადოების სხვა წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ იმსჯელეს. გასათვალისწინებელია ხუთი სხვადასხვა სიმბოლო, რომლებსაც თავისი განმარტებები აქვს, ანუ გერბი უნდა ასახავდეს იდენტიფიკაციას, რაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტს შეესაბამება. სლაიდების მეშვეობით წარმოდგენილი იქნა საინტერესო ნამუშევრები, რომელთაც თავისი არგუმენტაცია ჰქონდა, ასევე წარმოადგინეს ანოტაციები, როგორც სამხატვრო გალერიის დირექტორმა მხატვარ გრაფიკოსმა ავთანდილ თავართკილაძემ აღნიშნა, შემუშავებული გერბის მასალა ჰერალდიკოსმა უნდა განიხილოს, რომელიც გერბის როგორც ვარგისიანობას, ისე მის ისტორიულ და მხატვრულ ღირებულებებს დაასაბუთებს. გასათვალისწინებელია ბევრი ასპექტი, ამიტომ ამ საკითხზე კომისია იმსჯელებს და მონაწილეები კომპეტენტურას დაეთანხმებიან. დიდი ხანია რაღაც პრობლემატიკსა და ვერ შემუშავდა გერბი ოზურგეთის რაიონის, ამაში მეც ვიყავი ჩართული, როგორც მხატვარი ჩართულიყო მაქსიმალურად ყველა ჩვენი წარმომადგენლები მხატვრები. ძალიან საინტერესო ნამუშევრები იყო წარმოდგენილი, ყველას თავისი არგუმენტაცია აქვს. ჩვენ ამ შემთხვევაში წარმოადგენთ ნამუშევრებს, წარმოადგენთ ასევე ანოტაციებიც. ახლა უბრალოდ მართლაც არის ჯერი საკრებულო, უნდა მიიღოს გადაწყვეტილება თუ რომელი თქვა ნამუშევარი შეფერება ოზურგეთს, ანუ იდენტიფიკაცია რაც არის ოზურგეთის მუნიციპალიტეტის, მას უნდა ასახავდეს. შეიძლება ჩვენ მოგვეჩვენოს, რომ ჩვენი საზრით ეს ასეა, მაგრამ ამას ჭირდება სპეციალისტი, ამას ჭირდება ჰერალდიკოსი, რომელიც
დააფსაბუტებს ვთქვათ ვარგისიანობისა როგორც ისტორიული, ასე გეოგრაფიული, ასე მხატვრული ღირებულება, ანუ ბევრი ასპექტია გასახილველი, ამიტომ კომისია უნდა იყოს კომპეტენტური, რომელიც იმჯელებს ამაზე სერიოზულად და ჩვენ შესაბამისად მხატვრობენ წკი მიიღოთ მონაწილეობა ამაში და დავეთანხმებით რა თქმა უნდა ის იქნება კომპეტენტური აზრი. ნინოშვილი მიშვიათ სოფელთა რიცხვს მიეკუთვნება, სადაც საბავშვო ბაღი უმაღლეს სტანდარტებს აკმაყოფილებს. Rubrikis. Dauswis shekitva khelisuflebas parglebshi reportajs Lanchkhutis munitsipalitetis sopel Ninoshvili daktavasobda. Sakmod lamazi sopeli, gansakutrebit gazapkhulze. Sakhalat Ninoshvili, tsnobili mtserlis patisatsemat. Sopelshi shesuls pirul richi tvalshi akhlakhas dagebuli gsakhvdeba. Am moments gansakutrebit is miichnevs mishnelovan tsinslot, visats akhlotsarsulshi Ninoshvilis ustormasoro titkmis dangreuli gzebit usargeblia. სიახლე აღნიშნის ღირსია და აღნიშნავენ კიდეც აქაურები. შესაბამის სტრუქტურებს ემადლიერებიან. Გსა გვაქვს არაჩვეულებრივი, მოწყვეტილი ვიყავით სამყაროს, არ იყო ტრანსპორტი და ასე შემდეგ. ეხა ყველაფერი მოწესრიგებულია. მადლობელი ვართ ყველაფრისთვის. ამავე სოფელს ეკუთვნის რეაბილიტირებული საბავშვო ბაღი შენობა, რომელიც თითქმის ყველა სტანდარტს აკმაყოფილებს და შესაბამისი ინვენტარით არის აღჭურვილი. თავდაპირველად ცხოვრობდით კერძო სახლში ქირით და ორი წელია რაც გარუნ 30 ბავშვი ირიცხება ჩვენ სამოდელო ჯგუფში. ძალიან დიდ ყურადღება ვთმობთ კი სამოდელო ცენტრიდან, საკრებულოდან, გამგეობიდან დიდი ყურადღება ნამდვილად. თუმცა სოფელში კვლავ რჩება პრობლემათა წყება, რომელიც უთუოდ მოსაგვარებელია. უწყლობა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომლის გადაჭრასაც ნინოშვილელები ითხოვენ. პრობლემაში ვაგზი წყალი სოფელში არა მოძრავი ნიადაგი არის წყლები ხშირად ეპარება და რაღაც პატარა შორი მანძილიდან გვიხდება ძალიან წყლის მოტანა როგორც ყოველდღიური მოხმარებისთვის ასევე რაღაც არეცხი და ასე შემდეგ და ძალიან რთულია მით უმეტეს სასაკოვანი ადამიანებისთვის ამ უბანს კერძოდ სადაც ვიმყოფებით აქ წყლის პრობლემა ну гакета рагас титкос маграм майнц арқоп цали арқопнис ту арасторат апроектебули ар вици საგაზაფხულო ხუნათესვის სამუშაოებთან ერთად იზრდება შესაძლო ხარჯებიც, თუმცა იგი გლეხის ფინანსების პროპორციული სამწუხაროდ სულაც არ არის და მას ბევრად აღემატება. ხალხის უმეტესობას არ აქვს საწვავის და აი ტრაქტორის გასასტუმრებელი ფული. ძირითადი პრობლემა არის ეს. ეხლა სხვა მხრივ ტრაქტორი თუ კი ფულია, ტრაქტორიც არის და ყველაფერი არის. ნინოშულში რთულად არის გამრიცხველიანების საკითხიც. ინდივიდუალური მრიცხველები აქ ჯერაც არ დაუდგამთ. ცირია დასაქმებულ ნინოშულელთა რიცხვიც. ახალგაზრდობის უმეტესობა სეზონურ სამუშაოებზე მეზობელ თურქეთში გადადის. ჩვენი ახალგაზრდების 80% ამწუთას თურქეთშია გასული სამუშაოდ. და იქ რაღაც კაპიკებზე ემსახურებიან თურქებს რა. ჩვენ თემის დეპუტატიც ვინახულეთ და სოფელში არსებული ვითარების შესახებ გავესაუბრეთ. მისი თქმით სოფლის ნომერ პირველ პრობლემად უწყლობა რჩება, თუმცა ცალკე თემა წყლის მოხმარების კულტურა და სამწუხაროა რომ სასმელი წყლის საირიგაციო გამოყენება მაინც ხდება. აი წელსაც ამის სამარძე აი ამ სოფლის განვითარების პროგრამით ჩადებული გვაქვს 25000 ლარი. 4 წელია ჩვენ ამას ყველა წელს დიდი რუნებით ვაკეთებთ, მაგრამ მაინც რჩება. წყლის მოხმარებასაც თავისი კულტურა აქვს. და ეს წყალი არ არის გათვალისწინებული და გამიზნული საირიგაციოდ. ისე იგი ჩვენ ბაღჭებს და ხეხილებს ვერ უწყავთ ამ წყლით, არ შეიძლება ამისი გაკეთება პრაქტიკულად არ შეიძლება, იმიტომ რომ მდინარე რო გაატარო, მაინც არ ეყოფა. ხო და სასმელი წყალი ხო, სასმელი წყლად საკმარისია. სხვადასხვა სამუშაოები სრულდება სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში, რომელიც ასევე მოსახლეობის სურვილების მიხედვით ირჩევა. მაგალითად, წელს ნინოშულში საჯარო სკოლის ფასადს შეაკეთებენ. 5 თუ 6 პროექტია გაკეთებული, რომელიც ნაწილობრივ მაინც გადაწყვეტავს გარკვეულ პრობლემას სოფლის ენაში მდგომს. ეს იქნება ხიდების პრობლემა, რომელიც უბანი უბანს უერთდება და უკავშირდება. ეს იქნება სასაფლაოს პროგრამა, პროექტი, პრობლემა მაგათიეთ, იმიტომ რომ სოფელში ორი სასაფლაო და ორთავე გადავსებულია და საჭიროებს ახლის გახსნას. სკოლა გვაქვს გარე ფასადი ცოტა, ნუ მთლიანად სარემონტოა, მაგრამ მთლიანად წელს ვერ მოახერხეთ განათლების სამინისტროსთან საკითხის შეთანხმება და გარკვეული თანხა დაახლოებით 20000 ლარი დაიხარჯება წელს ამ საქმესთან დაკავშირებით.
სასიამოვნო იქნება თუ სკოლის შენობაც მალე დააკმაყოფილებს ყველა იმ საჭირო სტანდარტს, რომელთა მიმართაც ნინოშვილის საბავშვო ბაღი უკვე მოწოდების სიმაღლეზეა. გამოშვებას დედაქალაქის ამბებით განვაგრძობთ. თბილისის რამდენიმე უბანში წყალდიდობის შედეგების გასანეიტრალებლად ისევ მუშაობენ. თბილისის რამდენიმე უბანში კვლავ გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. Ამ დრომდე სამუშაოები არ დასრულებულა ორთაჭალაში. სუფთავდება გულუას მოედნის მიმდებარე ტერიტორია, სადაც წყლის ძლიერმა ნაკადმა საცხოვრებელი შენობის კედლები მოანგრია. აღნიშნულ სახლში 8 ოჯახი ცხოვრობდა. Თბილისის მერიამ ამ დროისთვის წყალდიდობით დაზარალებულ ყველა ოჯახს ალტერნატიული საცხოვრებელი ფართი გამოუნახა. Მერის ინფორმაციით 13 მაისის ღამეს მომხდარი წყალდიდობის შედეგად უსახლკაროდ სულ 11 ოჯახი დარჩა, რომელთაგანაც ნაწილი მერიის მიერ შეთავაზებულ ალტერნატიულ საცხოვრებლებში, ნაწილი კი ნათესავებთან გადავიდა. Თბილისის საგანგებო სიტუაციების სამსახურის ცნობით გაწმენდითი სამუშაოები ზოგიერთ უბანში უკვე დასრულებულია, ხოლო გულუას მოედანზე კვლავ რამდენიმე დღე გაგრძელდება. Თბილისში წყალდიდობამ 5 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა და ათობით შენობა ნაგებობა დაანგრია. ფაქტიურად არ შეჩერებულა სამუშაოები მესამე დღეა, რაც განუწყვეტლივ მიმდინარეობს დღე და ღამის განმავლობაში. Ну, ეხლა რა უკვე თითქმის მისულები ვართ დამთავრებამდე. Ეხლა თლათ ბოლომდე შეიძლება ვერ მოვასროთ დღევანდელი დღე, მაგრამ ხვალინდელი დღეს უკვე აუცილებლად ზუსტად ვიცი, რომ აღარაფერი აღარ დარჩება სამუშაოები. გაწმენდი სამუშაოებზია ლაპარაკთორე. Შემდგომში პროცესები მიმდინარეობს კომისია გამოყოფილ და ისინი შემდგომ ზარალზე და სახლების ვითარებებზე უნდა იმუშაონ, მაგრამ რაც შეეხება კიდევ მეორე პირველ რიგში დღეს აღდგა ყველა მხრიდან მოძრაობა. ტრადიციულ ბრიფინგზე პრეზიდენტის პრესპიკერი მანანა მანჯგალაძე რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს გამოეხმაურა. პრეზიდენტის პრესპიკერი მანანა მანჯგალაძე რეგიონალური მედია საშუალების მუშაობის შეზღუდვის ფაქტს უარყოფს. Პრესპიკერის განცხადებით ნებისმიერ აკრედიტებულ ჟურნალისტს პრეზიდენტის გადახების სრული თავისუფლება. 11 მაის თბილისში შეკრებულმა რეგიონალური მედიის წარმომადგენლებმა სამთავრობო სტრუქტურების პრესსამსახურების მხრიდან არსებულ ზეწოლაზე ისაუბრეს. აღნიშნულის დასადასტურებლად ჟურნალისტებმა დოკუმენტური ვიდეო მასალაც წარმოადგინეს. Და ყველა ჟურნალისტი, ვინც აკრედიტებულია პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ და გავლილი აქვს აკრედიტაცია, სარგებლობს სრული უფლებით და ესწროს პრეზიდენტის ღონისძიებებს. მანანა მანჯგალაძისვე ინფორმაციით, დღეიდან საქართველოს სამასოფლოში კომპიუტერის ცოდნის გამავრცელებელ საზოგადოებაში მუშაობის მსურველთა შერჩევა დაიწყო. მანჯგალაძის თქმით, მსურველებს კომპიუტერული ტექნიკა და შესაბამისი ლიტერატურა გადაეცემათ, გაივლიან სტაჟირებას. პრესპიკერის განცხადებით, აღნიშნული ეტაპების გავლის შემდეგ წარმატებული კონკურსანტები კომპიუტერთან დაკავშირებულ საკითხებზე სოფლის მოსახლეობას კონსულტაციას გაუწევენ. დამეთანხმები თანამედროვე სამყაროში კომპიუტერის ცოდნის გავრცელება ისევე მნიშვნელოვანი, როგორც მე-19 საუკუნის მიწრულ წერა-კითხვის სწავლება და გავრცელება იყო. სწორედ ამიტომ საფუძველი ჩაეყარა კომპიუტერული ცოდნის გამავრცელებელ საზოგადოებას და დაიწყო ახალი პროექტის განხორციელება თანამედროვე ტექნოლოგიების გავრცელების, კომპიუტერული უნარჩვენების, ეკონომიკური საქმიანობისათვისა და მისი გამოყენებისათვის სოფლებში განვითარების შეტანის მიზნით. შემიძლია დაგიზუსტოთ. Ეს გახლავთ შეხვედრამდე ბოლო ინფორმაცია. Მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. Კარგად ბრძანდებოდეთ.